მზის პირველმა სხივმა გლდანის საკანს მიაღწია. 21 წლის ბიჭისთვის ეს სხივი თითქმის ერთადერთი სინათლეა, რომელიც ბოლო თვეებში უნახავს. ციხის ციუკედლებს რამდენიმე საათში დატოვებს. აბსურდული საქმის დასკვნითი სიტყვის მოსასმენად უნდა მოემზადოს. საქმის დატოვებამდე გიორგის ფანჯარასთან ტრედი ჩერდება. ერთადერთი არსება, რომელიც არა თავისუფლებას, არამედ გარესამყაროს ახსენებს. დაჭერის დროს დედასთან ერთად იყო, უბრალოდ ქუჩაში მიდიოდნენ, ხელი ეკიდათ ერთმანეთზე და ასე წაართვეს, ისე რომ აღარასდროს მისცეს ერთმანეთთან ხელის ჩაკიდების უფლება. გიორგი პატარა იყო, როდესაც დედა გარდაეცვალა. მარტო დარჩა ცხოვრებაში, სწორედ მაშინ გამოჩნდა ნათელი სხივი მის ცხოვრებაში და არასდროს უგრძნია ექიმობაზე მეოცნებე ტუსაღს, რომ ნამდვილი ოჯახი მის გვერდით არ იყო. ბრალდებულები უკვე სხდომათა დარბაზში არიან. გიორგი გაფართოებული თვალებით ეძებს დედას, რომლის ნახვის შესაძლებლობაც ალბათ წლების განმავლობაში არ ექნება. მომავლის ნაცვლად ციხის კარები ისევ გაიღო. გიორგი კვლავ შეასახლეს 4 კედელში, სადაც მხოლოდ ახლა ის მტრედი ელოდება, რომელმაც დროებით რამდენიმე საათით ციხიდან გააცილა.